პირველად მუნიციპალურ დონეზე პრობაციონერებს, განრიდების სუბიექტებს და ყოფილ პატიმრებს ანაზღაურებად სამუშაოზე დასაქმების შესაძლებლობა მიეცემათ. თანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში სააგენტოს ბენეფიციარები რუსთავში მოქმედ საგანმანათლებლო, ახალგაზრდულ, კულტურულ, სპორტულ და მოხალისეობრივ პროგრამებსა და აქტივობებში ჩაერთვებიან. მათთვის ფსიქიატრისა და ნარკოლოგის პირველადი კონსულტაცია უფასო იქნება. Ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი გავაფრომეთ რუსთავის მერიასთან, რომლის ფარგლებშიც მოხდება ჩვენ ბენეფიციარების დასაქმება საზოგადოების სასარგებლო შრომის აღსრულების მიმართულებით, ასევე პრობაციონერებისა და ყოფილი მშავდებულების დასაქმება ანაზღაურებად სამუშაოზე და სხვადასხვა საჭიროებების დაკმაყოფილება. აღნიშნული კი განაპირობებს ზოგადად რეაბილიტაცია, რესოციალიზაციის წარმატებულ პროცესს და შესაბამის დადებით შედეგებს. რუსთავის მერიის გუნდისთვის მნიშვნელოვანია ჩვენი თანამოქალაქეების სოციალური მხარდაჭერა, ეკონომიკური გაძლიერება, დასაქმების ხელშეწყობა და დღევანდელი ჩვენი მემორანდუმი და შეთანხმება სწორედ ისახავს მიზნად, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანის მხარდაჭერა, როგორც სოციალური კუთხით, ასევე ეკონომიკური გაძლიერების კუთხით, შეძლოს მუნიციპალიტეტის შესაბამისმა სამსახურებმა.